Დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. მოუწონათელის ბევრი ადამიანი დღევანდელი დღის აი ამ ნაწილს ზიანოდარი არის ჩვენთან ერთად. მასთან გავისაუბრებ ცოტა ხანში და ასევე ძალიან საინტერესო მუსიკალური ნომერი გვერდის ზიანოდარის ბენდი იქნება დღეს ჩვენი სტუმარი. ეხლა განცხადებები, ანუ ფოტოებსაც გაჩვენებთ და ნუ ძაღლები, რომლებიც იკარგებიან კვლავ ინტენსიურად, ზოგი ადრე დაკარგულია, ზოგი ეხლა. ესე იგი, ხვადი, ლაბრადორის მეტისი, ტომი, ლურჯის საყელურით 7 ოქტომბერს პეტრიაშვილის 7 ნომრიდან დაიკარგა. სავარაუდოდ უნდა მოძრაობდეს ვაკე ვერა საბურთალოს ტერიტორიაზე. და ხო, ნუ საწავიდოდა ოქტომბრის მერე ნელი სათქმელია ტელეფონის ნომერი 22 ქალაქის ნომერი 222 62 18. თუ ვინმე აი ეს საოცარი არსება სმოკარით სადმე თვალი აუცილებლად დაგვიკავშირდით. ამ ნომერზე დაარეკეთ. და ვიდრე ამ ჩემ საყვარელ მეგობარს მეზობელს თანაცავყას გაგაცნობა. ბლოკავი ძაღლი. ბლოკა ყველა. მეც მაქვს ერთი განცხადება. პეკინის და ბუკიას კუთხეში ნაპოვნია შავი ლაბრადორი მამალი. წლის ან წლის და 2 თვის თითებზე აქვს თეთრი ლაქა, ყელზე წითელი ყელსაბამი. პოვნერებმა მიმართეს 112-ს თავშესაფარსაც, მაგრამ დასატოვებლად დაენანათ, ვერ გაიმეტეს და ჩვენი გადაცემის საშუალებით ელოდებიან რომ პატრონი გამოჩნდება ჩვენ Facebook-ზე სხვა დღეს Facebook-ზე დაიდება ფოტო და ძალიან გთხოვთ ყურადღებით ნახეთ ძაღლი ელოდება თავის პატრონს შემჭამა გამლოკა თავიდან ბოლომდე შეუყვარდი ნინო ხო წაიყვანდი შენ თავიდან ზიანოდარ ვინ არის ეს არის ლეკვი რომელიც მოიყვანა დღეს მუნიციპალური თავშესაფრის თანამშრომელმა ეს არის გასაჩუქებელი ლეკვი, ქუჩაში იპოვეს, ნუ დედა არ აყავს, არის დაახლოებით თვენახევრის, აი ესე, თვენახევრის შეიძლება თვის და 3 კვირის. თუ ვინმეს უნდა დაურეკონ თავშესაფრის ნომერს, რომელზეც დიმა გეტყვით ნომერს და ხო. ნომერი გვაქვს ჩვენ, ვისაც აქვს სურვილი, ძაღლი რო იშვილოს. შეხედეთ რა საყვარელი. 551 08 15 09. ეს არის უშუალოდ თავშესაფრის კონტაქტი. ანუ თქვენ შეგიძლიათ რომ დაარეკოთ აი ერთ-ერთი კიდევ ეს ძაღლი რომელიც დაიკარგა ძალიან ნერვიულობს პატრონი ფოტოებსაც ნახავთ თქვენ და არა ეს კიდე ეს უკვე სხვა ძაღლების ფოტოებია უბრალოდ დაკარგული რომელსაც უჩვენებ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ ნომერს 551 08 15 09. აი ამ ნომერზე უნდა დაარეკოთ ძაღლის შვილების სურვილებმა. იცით რატომ? იმიტომ რომ ეს ნომერი ამ შემთხვევაში ამ ძაღლისთვის არის, ხო? ეს ამ ძაღლისთვის არის და აი ამ რომელიც სტუდიაში ყავს. ანუ კიდე მეორე ძაღლი. ხო, ჯერ ჩემსაც დავამთავროთ თუ შეიძლება. მე მინდა რომ კამერამ კარგად აიღოს, იმიტომ რომ ღირსია ეს იტყვის აუცილებლად რეკომენდაცია მინდა გაუწიოს. საოცარი ხასიათი აქვს. თფილი, მოსიყვარულე, ყოველგვარი აგრესიის გარეშე კონტაქტშიც არაჩვეულებად შეხედეთ. წერტილ ძაღლა. გისმენთ? არაფერი, ეგ ძაღლი არ გაიზრდება ძალიან დიდი, ნუ საშუალოზე ოდნავ პატარა გაიზრდება და ეთყობა თათებზე და ზომაზეც. ასე რომ ვისაც უნდა, ან ვისაც პატარა ეზო აქვს, ან თუნდაც სახში არის მშვენიერი, იქნება მშვენიერი მეგობარი. ძალიან კეთილია როგორც ვატყობთ უკვე ეხლავე. ყავს ასევე მეორე ძაღლი. თუ ეს გამოჩნდება, კარგი იქნება. ეს არის პუდელი. მეორე ძაღლი. ამ ძაღლს აქვს ძალიან სევდიანი ისტორია. მეძვი არის გადარჩენილი ნოდარი გვეტყვის ახლა. ეს მტკვრიდან აი ქორწინების სახლი რომ არის მარცხენა სანაპიროზე, იმის ახლოს ამოიყვანეს მტკვრიდან სამაშველო სამსახურმა და ჩვენი თავშესაფრის მუნიციპალური თავშესაფრის თანამშრომლები. და თუ რატო ემარ? ეგ დეტალები მაგდენი არ ვიცი. ხო ამოიყვანეს და სავარაუდოდ ძაღლი გაზრდილია სახში, იმიტომ რომ ეხლა ხომ მიმულია სიარული იცის ადამიანის გვერდზე, მე რო ჩერდები, ესეც ჩერდება, ანუ რაღაცა მინიმალური ბრძანებები იცის, აშკარაა რომ სახში არის გაზრდილი. თუ გამოჩნდა პატრონი 1 კვირის განმავლობაში დიდი სიხარულით გავატანთ. რაჯიშია? პუდელისა და ბალონკის ნაჯვარი. ეს არის არტემონი. ხო, ისე მეც ესეთი მყავდა, მე მგონი პუდელია, მაგრამ ნუ თვითონ ამბობენ თავშესაფრის თანამშრომლები რომ ბალონკის ნაჯვარია. როგორც არის, აი გამოჩნდა. თუ არ გამოჩნდა 1 კვირაში, მაშინ ნებისმიერ მსურველს შეუძლია დაარეკოს ნომერზე, რომელიც დიმამ გამოაცხადა კიდე ეკრანებზეა ნომერი 551 08 15 09. ანუ თუ არის პატრონი ძალიან ბედნიერი იქნება ეს ძაღლის და ჩვენს, თუ არ არის იშვილოს ხომ და მაინც ბედნიერი. იცით რამე ეს წითელი ყელსაბამი მისი ყელსაბამია არა. ყელსაბამი არ ეკეთა. ეს არის ესეთი ძაღლი. არის ძალიან ესეც ჭკვიანი და თბილი.
და აშკარად ადამიანს მიშვეული, აი ხა მშვიდად არის წევს, არაფერს არ აკეთებს. ზიანდა რამდენი მეკითხა იცით, ეს მეტყველებს თუ არის რომ ასე კარგად შემოდის, აი ეს პატარა ლეკვი კონტაქტში, ძიმას ეთამაშა კიდევაც რაღაცა და არ უცხობს, რომ ოჯახში ადაბადებული, რომ ადამიანებთან, ანუ რომ ოჯახიდან დაიკარგა, თუ საერთოდ ეს ლეკვისთვის დამახასიათებელი ქცევა? ეგ ლეკვი არ ამგონია, ეხლა ეგ ალბათ ქუჩაშია ქუჩაში. ხო. ну, იმიტომ რომ ეთყობა აშკარად ძალიან ბევრი ზაღლის ნაჯვარია და ძალიან ბევრი ჯეშის, ну, აშკარად ქუჩის ზაღლია, პირდაპირ ვთქვათ. და ეთყობა ქუჩაში იპოვეს. არ ამგონია ეგ სახში ყოფილიყო თან თვენახევრისაა და ну, ეს ძანჭკენები არის მე. ეს ქუჩის ზაღლები ყველაზე ერთგული ჭკვიანი. ეს ნამდვილად სახში, აი მე თავს დავდებ რომ ეს ამას პატრონი ყავდა, ეხა არ ვიცი რა მოხდა. იმ ტყარში როგორ აღმოჩნდა და რა, იმედია თავის გზას. ну ეხა იმედი ის ვიტყოდეთ რომ შემთხვევით არის გადავარდნილი და პატრონმა ეს ან ვერ შენიშნა, ან გარეთ გაიქცა და რო დაინახავს, მე მგონი გადაირევა სიხარული, თუ სურს თავის ზაღლის დაბრუნება და თუ რამე ცუდ ამბავთან არ გვაქვს საქმე და ასის მე არ მინდა რომ ჯეროდეს. ეს ზაღლი ამ ზაღლის პატრონი მე დარწმუნებული ვარ რომ გამოჩნდება. მეც ესე მგონია და თან მინდა გავიხსენო ჩვენი წინა გადაცემებით, ასე ვთქვათ, რომლებიც რამდენიმე შემთხვევაში კეთილად დასრულდა და ჩვენ სტუდიაში სტუმრად მყოფ ზაღლებს გამოუჩნდათ პატრონები და იმედი მინდა ვიქონიო რომ თუნდაც აი ესეთი ლეკვის აყვანის სურვილი ბევრს აქვს და გამოუჩნდება პატრონი. ერთ ბლოკს ჩვენი გადაცემის საუცებად მიუძღვნით ჩვენს მიერ ნაპოვნ ზაღლებს. ისტორიებს, რომლებიც სახელი მინდა რომ დავარქვათ ამას. ხა აი აკუცებ. ნაპოსას და გაშლილი. დედალია, მამალია, ხო? ორივე გოგოები არიან. ორივე გოგოები. ხა მე მეგონა მამა. რა ნინო, ვარე მოგეჩია და. ნინჩო. ნინჩო. რა, მაშინ რატო სხვა შუადღე მავიყვანოთ საერთოდ ზაღლი. იმდენი ზაღლი ყავს ნინო რომ იმას ძლივს ყვება. ეს ისე ჩვენაჩიკოს რო ჩავაბაროთ, ნო და კი ის თუ შენ იმას რა кай ტიპი არის და. ნუ მიხედოს კიდევაც, რა ვიცი. აჩიკო არის მართლა ძალიან მაგარი კაცი. ეხლა ადმინისტრაცია გვისმენს და ძაღს მოგცეთ თქვენო. ალბათ იზახიან. იმიტომ რომ აჩიკო მეგობრები გაიჩინა, ისინიც შემოგვიშინაურა და არის ერთი ამბავი კაცი ეკამოწია. ნუ დავჩერდოთ ეს პატარაა ჯერ ეხლა. კარგით, ეხლა ჩვენ ცოტა ხნით უნდა შევწყვიტოთ ჩვენი ეთერი, პატა იაკობაშვილი. ხო, დაბრუნდებით, რა თქმა უნდა. Fundებით კვლავ ჩვენ გავაგზავნოთ ჩვენი საქმის კეთებას, ზიანოდარი კვლავ ჩვენთან ერთად არის. მე კიდევ ერთხელ მინდა ის ნომერი გამოვაცხადო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, 5-8-15-09. თუ გსურთ აი ზაღლების შვილება, სხვა ზაღლების ნახვაც და ასე შემდეგ, ჩვენ შეგიძლიათ ამ ნომერზე. ერთის შემთხვევაში პატრონს ვეძებთ ჯერჯერობით პატრონს ვეძებთ, სანამ ეს ვადა ამოიწურება, თქვათ. და ახლა კი მოვიდა დრო, რომ ვნახოთ სიუჟეტის. კიდევ ერთი ფსიქოლოგიური სეანსი ზიანოდარისგან, პატარა ლაბრადორი. ძალიან ზიანოდარი. პირველი ზაღლი არის 8 თვის, თვენახევრიდან არის ჩვენთან იზრდება. დიდი სურვილი ჰქონდა მეც და ჩემს ძმებსაც ზაღლის მოყვანის განსაკუთრებით ლაბრადორის ჯიში ძალიან გვიყვარდა. აღმოჩნდა იმაზე რთული, ვიდრე გვეგონა და ეხლა უკვე ოჯახისტებად არის მიღებული, მაგრამ გვაქვს პრობლემები, რომ არის ცოტა უზნეო ისეთი ზაღლი არის სტუმრებთან განსაკუთრებით, არის მიხტომა ყენათან ამ მიხტომის დროს და სეირნობის დროს სიარული ასე თუ ისე ვიცით, მაგრამ არის გვერდზე ვინც ჩაივლის, განსაკუთრებით თუ ბავშვი არის, უყვარს მიხტომა და მივარდნა ისეთი ცოტა ეშინიან ყველას და აირდებიან მაქსის. ბატონი ნოდარის შესახებ გავიგე სხვა შუადღიდან, პირველივე გადაცემას უყურე დავინტერესდი ზაღლი, როცა გავიგე ანონსი, როცა ვნახე რომ ზაღლების ფსიქოლოგი იქნებოდა სტუმრად და უყურე პირველი გადაცემას და ძალიან ბევრი გამოსწავლე გადაცემებიდან, რაც გადაცემებიდან უკვე ვერ ვახერხებთ რომ ვისწავლოთ, უკვე ამიტომ გადავწყვიტე რომ შევხმენებოდი ბატონ ნოდარს და უკვე ისე დაგხმარებოდა რომ მოსულიყო და უფრო დავწყვეტებოდი. ორი პრობლემა გვაქვს, როგორც მომიერთი, ხო? სტუმარს ძალიან აქტიურად ახტება ლოკალს გარშემოული და გარეთაც იგივე ხდება გამძლეობ ხალხზე და კაჩავს საბოლოო. ოთხი ხესტებით ორივე პრობლემა პირველ ნაბიჯები გადავდგათ ამ გადაწყვეტაში. ნახოთ რა გამო უნდა დავაწყნაროთ ყველა ვარიანტში. გარეთაც, შიგნითაც, კარებს რო ვაღებთ, ეს ზაღლი უკვე უნდა მშვიდად იჯდეს და მერე უნდა გავაღოთ კარი. ის ვინც შემოდის, ამას ეგეც მერე მეგობრებს უნდა თქვათ, რომ შემოვიდნენ და ამას არ მიაქციან ყურადღება გამოიარონ ჩვენებს. ამ ჯობი შეაქციონ. თუ
თუ შეახდა ჩააგდონ. არანაირი ყურება და მოფერება და ყვირილი ვარი მიმახტები ვარი ჩუმად ყველაფერი. აი დავიწყოთ ახლა სადაც რა გამოვამახსათ. ხლა ახლა სტუმრები არ აქვს, მოდი მაკა დაგვეხმაროთ და გავიდეს, შემოვიდეს რამდენჯერმე და სადაც რა გამოვახო. წავიდა დასვი ისე მობრუნდი უკან. აქეთ ხო დასვი, წადი გარების. არ შეხედა. შვენი მათ არ შეხედო, არა, გამოდი. არ შეხედო, არანაირი. Where are you now? Who? თავი მიხდეს რომ ამაზე უფრო ძლიერი ხალხიც არსებობს. თუ პირიქით არა მარტო არსებობს, არამედ ეს იყოს ყველაზე სუსტი, ყველაზე დაბალ საფეხურზე სახში. ყველა შენს კი შეგიძლია ეს გავუკეთო. მიხედავთ იმისა, რომ თითქმის ამის წონა. ეხლა არის 7-ად. ას ქოშინებს. საკმარის ეხლა ერთხელ დაუძახო, ერთხელ თამაში ისევ აიგზნობა, ისევ დააწყნარე. რამდენჯერმე შენ თვითონ იმუშავე, მოძე რომ ეს ყველაფერი მე აქ რო დააწყნარე, სტუმარსაც დახვდება 7-ად. აი ეს არის კარგი. ეს ეხლა ხებს და ამთქნარებს. ეს არის ნერვიულობის ნიშანი. ვერ ხვდება რას ვაკეთებთ, იმიტომ ასე არავის არ უთქვამს მისთვის არაფერი. არავის არ უბრძანებია. ეხლა ეს ნერვიულობს. ანუ უკვე იწყება მისთვის გარდატეხის მომენტია რა ეს. უკვე იწყება მისთვის ახალი ცხოვრება და ვერ ხვდება ჯერ. ნელ-ნელა უნდა მივახვედროთ, რომ ეს აღარ არის აქ უფროსი. უსვათ ჩამოვა ლაბორანტეს, ასე რომ თქვა ძაღლი, რომელიც იყო 10 სულიანი მე მგონი ოჯახის უფროსი, ეხლა გახდა ძაღლი. გამოიყვანე. კიდე გამოიყვანე, კიდე. აი არა დასვი, აი. ხო, დასვი ჯიქი. ერთხელ, დაუდგასო. ანუ შეიძლება ჩვენ რო იყოს, წადი. დაიზრდოთ მოდი ისე, მოდი. უფრო ჩავდაჯერებულად, ძალიან ესე ეხვეწები რა. ჩავდაჯერებულად უფრო დასვი. წადიება. შემიმჩნია ხო? აი ეს მაინც გაიქიდა, მაგრამ გამოვატარა უკვე მშვიდად შედარებით, ხო ნელ-ნელა ვეჩვენე. ცოტა. გამოვიდა. გამოიყვანე და აი, დამთქნარება არის ნერვიულობის ნიშანი. ხდება რაღაცები იცვლება და ნერვიულობა. მატა გამოიარე მშვიდად, გამოიარე. აჰა. არ დაждდება, ჯერ არ დაждდება, აი არ გამოიარე ცოტა. თუ დაჯექი უკვე შეგახსენე. ხო, არ შეხედო, აქეთ, აჰა, აღარ ეჩვენს აღარაფერს ხედა. თუ წამოვიდა კიდე დაგძინდი. უყურებ და. არ გაყვეს. აჰა, არ შეხედა, მაგრამ უფრო თავდაჯერებულად მორჩა. ხო, თვითონ არაფერი მოვიდა დაკნოსა, როგორც წესი დერიგია მასპინძლის ზაღლის და წამოვიდა თავის საქმეში. ეს უნდა ვევარჯიშოთ მეგობრებთან ერთად, უცხოებთან ერთად, რა ეს რამდენჯერმე. ხო, ახლა კი ნამდვილი სტუმარი მოვიდა ამო. არა. დაჯიქი. დაასი. დაჯიქი. დასვი. აჰა, ნახე. მივიდა და წამოვიდა. აღარანაირი შეხტომა. და ყველაზე მეტად ახდება. ეხლა ვინ შემოვიდა? ხო. აი მივიდა დაღმასო ფეხსაცმელზე, მიხნა ვინ არის და წამოვიდა უკან, აღარ შეახდა აღარაფერი. აი ეს თან არის 10 წუთის, 15 წუთის მუშაობის მერე, ხო? წარმოიდგინე რომ გაიმეორო დღეში 3-4 რა მოხდება მე. Vieni via di Arts წინ, არც უკან. Niente più collega questi luoghi
neanche questi fiori azzurri, via via, neanche questo tempo grigio, pieno di musica. ეს უკვე ზოგადად რო დაწყნარდა წეგან, ზოგადი სიმშვიდე აქვს უკვე და ის გარეთაც მოქმედებს, გარეთაც გადმოვიდა. წეგან ხო ერთ-ერთი დავაწყნა, ვაჩვენეთ რომ ზედმეტი სანცარი არ არის საჭირო. დაწყნარად მიდის ახლა. და გაიარა ადამიანმა შეხედა. ეს იყო მთავარი პრობლემა, ხო, ერთ-ერთი მთავარი ქუჩაში. აი კიდე მოდის ვიღაცა, ვნახოთ. აი, ეხლა მოდის კიდე ვიღაცა. აჰა. არ შეხედა. Via via, vieni via con me, entra in questo amore buio, non perderti per niente al mondo, via via, non perderti per niente al mondo, lo spettacolo d'arte varia. მე მგონი დამთავრდა ჩვენი წვალება, რომ ის თქვაში პირველი დიდი ნაბიჯი გადავდგით. ზოგადად აგზნებული იყო ძაღლი. ვერ გაიგო თავისი ადგილი სახში ოჯახში ვინ არის უფროსი ვინ არის უმცროსი ვეღარ გაიგო და ნერვიულობდა ამის გამო ხტუნაობდა რაღაცა იღებებოდა იღრინებოდა კბენდა თამაშით იღრინებოდა იღებებოდა მაგრამ მაინც არ არის ხო სასურველი ზაღლი როცა თუნდაც თამაშით კბენს სახში დავაწყნარეთ ერთ-ორჯერ მევცადე ხო შენს ხოსთადე უკან მშვენივრად გამოვიდა სტუმარს დახვდა რამდენიმე სტუმარს დახვდა მშვენივრად ზოგადად დაწყნარდა და გარეთაც თვითონაც ხო კარგად დადიოდა მოეფერნენ ბავშვები და იმათაც კი რეაქცია არ მიუწია იმისთვისაც კი არ მიუწია რეაქცია არც შეახტა არც უკბინა არაფერი ნამდვილად ძალიან დიდი შედეგი მივიღეთ და გავაგზავნეთ მე და მაქსიმ მუშაობას და გონდა ყველა პრობლემას ძალიან კაი ძალიან მიხარია უბრალოდ არ უნდა შევჩერდეთ ამაზე სულ ვივარჯიშოთ მეგობრებს დაუძახოთ ვთხოვოთ ხშირად მოვიდნენ სტუმრად გარეთაც ხშირად ვიაროთ და არ დაგავიწყდეს რაზეც ვილაპარაკეთ შვიდად მაქსიმალურად შვიდად დაუძაბავოთ C'è un accappatoio azzurro, fuori piove un mondo freddo. და ზიანოდარმა შვიდად დაუძაბავად გადაინაცვლა დაპირებული სიურპრიზიც ეს გახლავთ ზიანოდარ ვსხოვთ რომ თავად წარგვიდგინოს თავისი ბენდი და შემდეგ მოახდინოთ პრეზენტაცია ეს არის ბენდი რომელიც შევკარი ორი თვეა ოქტომბრის დასაწყისში ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები მოვიწვიე დავიწყოთ აქედან ბასისტი გიო სოლო გიტარისტი გოგა იქით ხატიაზის კლავიშებთან და ჩვენი ვოკალისტი ეკა ну ზიანოდარს იცნობთ ეხლა გაგახსნით ზიანოდარის ბენდი ასევე ქვია ესე ქვია ანკელ ნოდარს ბენდი ან ქართულად ზიანოდარის ბენდი კი ბატონო ორივე კარგად ჟღერს ხო და საქმე იმაშია ეხლა რატომ მინდოდა რომ ეს მეჩვენებინა შაბათს გვაქვს კონცერტი არტავენიუში მარჯანიშვილის ხუთში ყველას ველოდებით ვინც მოვა ძალიან დიდი სიხარული კარგი მაშინ მოგისმენთ ეხლა სიამოვნებით ზიანოდარის ბენდის პრეზენტაცია სხვა შუა დღეში კი ბატონო პრემიერა ნამდვილად პრემიერა
მადლობა. დიანადარს და მის ბენდს და გელოდებით მომავალ შაბათს რა თქმა უნდა თქვენი რჩევებით და შაბათს Art Avenue-ში. აბას Art Avenue-ში 8 საათზე კი ბატონო. Uncle Nodars ბენდი გელოდებათ 8 საათზე. წარმოვიდგებით თქვენ. ჩვენ მეოთხე ნაწილში დავბრუნდებით, შევხვდებით ერთად.